წამოსული იყო საპროცესო შეთანხმებაზე და ამის შედეგად მას მწვანე ექნებოდა ანთებული თავის ბიზნეს საქმიანობაში და ტენდერებშიც მიიღებდა მონაწილეობას. წინააღმდეგ შემთხვევაში კი თქვენ სამ თვეში გაუკოტრებდით კომპანიას და პასუხისგებაშიც მისცემდით. წინააღმდეგ შემთხვევაში კი არა, პასუხისგებაში არის მიცემული. სასამართლოში საქმე ეხილება და კიდე გამოძიებაში არის დამატებით მის მიმართ საქმე. ყველა რა მიწქია, ისე მაგანაც სწორი თქვა, რომ ასე მითხრაო, რომ აღიარე დანაშაულიო, ნახან ჩადენელი გაქო. ვადასტურებ. როგორ ყავდათ დაბარებული ბატონი სერგოჩი, როგორ ბრალდებული თუ როგორც ჩოლბრი მოქალაქე? ეს უკვე სერგოს ნაკამნახებია, ხო? ჯერ ერთი დაბარებული მომისმინე თეონა მომისმინე. ჯერ ერთი დაბარებული იყო სასამართლოში საქმე გაგზავნილია, ხო? სასამართლოში საქმე გაგზავნილი როარ იმ საქმესთან დაკავშირებით მე არაფერი არ მეხება და არც დაუძახებდი. საქმე გამოძიებაშია და გამოძიებაში ერ ვარ საქმე მასთან დაკავშირებით. ხო შემიძლია დავიბარო. კარტი რომება რომელიც მის მიმართაც საქმე არის გამოძიებაში. და ვის მიმართაც გამოძიებას აქვს ედავება 7 მილიონს. შეიძლება რომ დავიბარო. ეხლა ძალიან მაინტერესებს იმ 8000-ზე რო არის საუბარი, ეგ ჯერ მე ვიცი მარტო და თქვენ რო იცით, საიდან იცით? ბატონ მასერგო მეს არ უნდა იცოდეს. ჯერ ერთი დასკვნა არ არის მოსული. სამსახურიდან ეს დასკვნა და ეს გაუკეთა. არ მიუღია არავის პირველი კი მომისმინე მომისმინე თეონა, ეგ ჯერ უნდა მიიღოს გამოძიებამ და გამოძიებამ უნდა გააგებიოს ბატონ სერგოს და მერე ჟურნალისტებს. ეგ მე ვიცი ბატონმა პროკურორმა როგორ რომ უნდა ვიცოდე. ჯერ დოკუმენტი არ მოგცვლია. მე ტელეფონით ვიცი რომ ასეთი დოკუმენტი არსებობს, ისებაც ედავდიან 800000 ბალეს. რატო იცი თქვენ? თქვენ გითხართ ალბათ სერგომ. საიდან იცი სერგომ? ძალიან ცუდად მოძრაობს, ძალიან. აი, მიჭიროს მეახლა ხელში. ხო, აქტი ვისი ხელმოწერილი? რა აქტი იქნება ხელმოწერილი და მაინტერესებს ვინ და საიდან მოხდა თქვენთან თქვენ ხელში, ნუ ამას გავარკვევთ ჩვენ. ჯერ გამოძიებას არა აქვს და თქვენ რო გავდა, სერგო მოგართვათ ალბათ, ხო? მე პროკურორს უფლება მაქვს შევთავაზო სამართალში მიცემულს, შევთავაზო საპროცესო გარიგება. ამის უფლება მაქვს, რასაც ვერავინ ვერ წამართვებს. ვითხოვდით კი ამ ხოლ. მე თავაზობ. უნდა, არ უნდა და სასამართლო გადაწყვეტავს და როგორც იქნება, ისე იქნება. თუ საპროცესო შეთანხმება პიროვნებას გაუფორმდება, ეს პიროვნება ციხეში არ მიდის, გადაუხდის სახელმწიფოს თავის ჯარიმას, არ მიდის ციხეში და იმუშაოს მინუსის მერე უფლება მაქვს. ჩვეულებრივ მოქალაქეს მწვანეში კი არა უნდა. აი ასეთ მოძრაობებს, მაგრამ ჯობია რომ გამოძიებაში მივიდეს, წესერად მისცეს ჩვენება, სასამართლოში მივიდეს, ჩვენება მისცეს და როგორც წესია და რიგია ისე მისცეს. მე არც კომენტარების მიცემას ვაპირებ, უბრალოდ თქვენ გაინტერესებს და მოგეთხით და გითხარით, გაგიმართლეთ. და ეხლა როგორც უნდა ის მოიცეს? მე უფლება მაქვს შევთავაზოთ, კიდე შევთავაზებ მაგას. მე ახლა ის კაცი არა ვარო დავიბოღმო რამეზე. კიდე შევთავაზებ, სერგო ბატონო, საპროცესო შეთანხმება გინდათ? რატო? რატო? იმიტომ რომ არ მინდა ამდენი ხალხი ციხეში იყოს. მხოლოდ და მხოლოდ ეს. მეტი არაფერი. თქვენ უთხარით მას, რომ თუ ის საპროცესო შეთანხმებაზე არ წამოვიდოდა და სამთავროში კომპანიას გაუკოტრებდით. მე როგორ შემიძლია გავუკოტრო, რომელი ბუღალტერი მე ვარ? საკოსა აქ შეიძლება იგულისხმებოდეს, იცით, ციხეში თუ წავა, გაკოტრდება ბაბარაბოა. ოჯახშიც გაკოტრდება და სამსახურშიც გაკოტრდება, თუ ციხეში ამოყობს თავს. არ არის სწორი?